PMG. Მოგზაურობის ექსპერტები წლიდან წლამდე ზაფხულის მოახლოებასთან ერთად ყოველთვის საქვეყნებენ იმ ტურისტული ადგილების ჩამონათვალს, რომელიც ამა თუ იმ წელს ყველაზე პოპულარულია. Არც 2018 აღმოჩენილა მათი ყურადღების მიღმა ცხადია, Business Insider-ი აქვეყნებს რეიტინგს, სადაც შეკრებილია ევროპის ყველაზე პოპულარული მიმართულებები. Თუ სად გვირჩევენ მოგზაური ექსპერტები ამ ზაფხულის გატარებას, ნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში. The name's Bond. James Bond. Албат ცოტამ თუ იცის, რომ ყოველთვის ცნობილი ჯეიმს ბონდის ფილმი სწორედ მონტენეგროშია გადაღებული. ევროპის საუკეთესო საიდუმლო ეს ის სახელია, რითაც მოგზაურები მონტენეგროს მოიხსენიებენ. მისი პატარა ქალაქი კოტორი დამსვენებელს ადრიატიკის ზღვასთან ერთად მთების გასაოცარ სანახაობას თავაზობს. ეს უძველესი ქალაქი ულამაზეს ხედებთან ერთად ისტორიული მნიშვნელობისაცაა. ის იუნესკოს სიაშია შეტანილი, რაც მნახველების რიცხვს კიდევ უფრო ზრდის. Монтенегродан Португалис патера калак Портоши винацлебт. Португалиури гвино განსაკუთრებით კი პორტოში წარმოებული და ფერადი სახლები, რომლებიც ქალაქის განუყოფელი ნაწილია, მოგზაურებს განსაკუთრებულად იზიდავს. Რაც შეეხება ტრანსპორტს, პორტუგალიაში კარგად არის განვითარებული სარკინიგზო ტრანსპორტი, ასევე მოწესრიგებულია ავტობუსებით გადაადგილების სისტემაც. Ასე რომ ექსპერტების თქმით, ეს ის ქალაქია, სადაც თუ ერთხელ მოხვდები, აუცილებლად გაგიჩნდება სურვილი დაბრუნდე უკან. Ქალაქი კალიარი, ეს არის მოგზაურების ექსპერტების შემდეგი გაჩერება. ქალაქში, რომელიც იტალიის კუნძულ სარდინიას დედაქალაქია, იხარჯება დიდი ფული. გზებზე კი ხანდახან ფერარისა და მაზერატის საცობებიცაა. თუმცა ეს არაა ყველაფერი სარდინიის დედაქალაქის შესახებ. ძვირფასი კურორტები კუნძულს რასაკვირველია სჭირდება, მაგრამ სამოთხეში ადგილი მაინც ყველასთვის მოიძებნება. მათთვის, ვისაც ფეხიდან ველოსიპედით მოგზაურობა უყვარს და ღამეს ათევს პატარა სასტუმროებში, კემპინგებში ან სულას პლაჟზე. Ათენი უბრალოდ დედაქალაქი როდია, სწორედ აქ დაიბადა კლასიკური საბერძნეთი. ათენი ძველ ქალაქს ცენტრალურ რაიონებს და გარეუბნებს მოიცავს. ქალაქში მთელ თვესაც კი დაჰყოფთ ძველი ძეგლებისა და ნანგრევების, შესანიშნავი ნეოკლასიკური შენობებისა და მუზეუმების თვალიერებაში. Ნამდვილი ფრანგული ღვინის მოყვარულებს კი ბიზნეს ინსაიდერი ქალაქ ბურდოში სტუმრობას ურჩევს. ქალაქში ჩასვლისთანავე თვალში გვხვდება ვენახები, რომლებსაც იქ მცხოვრები ფრანგები განსაკუთრებული ყურადღებით უვლიან. ბურდოში წარმოებული ღვინო კი მსოფლიოში ყველასთვის ცნობილია. პრაღა, ტალინი და ტრანსილვანია დადგა ზაფხულიც. შესაბამისად უკვე დროა ვეძებოთ ჩვენთვის საინტერესო მიმართულებები. თუ თქვენთვის საინტერესო ლოკაცია ევროპის კონტინენტია, ბიზნეს ინსაიდერი გამოსილ მოგზაურებთან ერთად სასურველი ლოკაციის შერჩევაში აუცილებლად დაგეხმარებათ.